საღამოშიდო დღეს გადაცემა ჰეშტეგია დღევანდელ გადაცემას გაუძღვებით ჩვენ მანხაზე ხუესელი და მარი ბოლქვაძე. მოგესალმებით და სანამ გადავიდოდეთ დღევანდელ ჰეშტეგებზე, მანამდე სურს ჩვენი გუნდის განცხადება წავიკითხოთ. დღეს შემოქმედებითი ჯგუფი დირექტორთან შეხვედრას მართავდა. გიორგი კოხრეიძესთან შეხვედრის მიზნად ჩვენ წარმოგვედგინა იმ გარემოზე საუბარი, რომელიც ტელევიზიაშია შექმნილი და რომელიც შესაძლოა საფრთხეს უქმნიდეს ტელევიზიის სარედაქციო დამოუკიდებლობას. შეხვედრაზე დირექტორმა გადაცემა ჰეშტეგს „ბრალი გაგდო მიკერძოებულობაში“. გიორგი კოხრეიძემ გუშინ ჩვენს ეთერში გასული ვიდეო დაიწუნა. გუშინ ჩვენ მაყურებელს ვაჩვენეთ ტელევიზიის თანამშრომელთა ნაწილისა და დირექტორის პოზიციები, რომელიც ტელევიზიაში შექმნილ მდგომარეობას ეხებოდა. დირექტორმა ჩვენს გუშინდელ ვიდეომასალას სპექტაკლი უწოდა და განაცხადა, რომ ამ ვიდეოს აუცილებლად განიხილავენ ექსპერტები, თუმცა არგუმენტირებული დასაბუთება, რატომ იყო ვიდეო მიკერძოებული, მისგან ვერ მოვისმინეთ. ჩვენ სულ მოუწოდოთ მაუწყებლის დირექტორს გიორგი კოხრეიძეს, ბოდიში მოუხადოს ჰეშტეგის გუნდს აღნიშნული შეფასების გამო. ან დაასაბუთოს ის, ამის ისე არსებობს როგორც ტელევიზიის ფიდა, ასევე გარე მექანიზმი. რავდების ერთ-ერთი მთავარი არგუმენტი, რომელიც დირექტორმა საუბრისას გააზრარა, გულისხმობდა იმ ფონს, უფრო სწორად კომენტარის ჩაწერის ადგილს, სადაც ჩაიწერა ეს ინტერვიუ. ჩვენ ვფიქრობთ, რომ განსაკითხებში ჩარევა ნამდვილად ხდება მაუწყებლის დირექტორის კომპეტენციაზე და დირექტორი არ უნდა ერეოდეს ეს განსაკითხებში. ეს იყო ჩვენი განცხადება, ახლა კი დავიწყოთ დღევანდელ ჰეშტეგებზე საუბარი. ბარი დღეს არის 3 დეკემბერი და ლოგიკურია, რომ გაცემაში ერთი მთავარი ჰეშტეგი გვექნება დღეს შეზღუდული შეზღუდულების მქონე პირთა საერთაშორისო დღეა. თუმცა ერთად ვისაუბრებთ, თუ როგორია შეშლილი პირთა ყოფა ჩვენს ქვეყანაში და რა გამოწვევების წინაშე არიან ისინი. ასევე შემოგთავაზებთ ვიდეოებსაც ამ თემაზე და განვიხილავთ იმასაც, თუ როგორ იცვლებოდა დროთა განმავლობაში სურათი. ალექსი წერელიძე, შეშენი პირთა უფლებების დამცველი ხდება ჩვენი სტუდიის სტუმარი, ასევე ჩვენი ჟურნალისტი ივანე ბაკურაძე შემოგვერთება თავისუფალი სივრციდან, რომელიც ბევრ სხვა ღირსებასთან ერთად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა თავშესაფრისთვის ყველაზე ღია ადგილია. ასევე გეტყვით, რომ ფეისბუქში შეგიძლიათ გვადონოთ თვალი და მოგვიწერეთ თქვენი მოსაზრებები ამ თემასთან დაკავშირებით. როცა შეშენი პირთა უფლებებზე საუბრობთ, უპირველესი პრობლემა ჩვენს ქვეყანაში კვლავ არის სტერეოტიპები. სულ ცოტა ხანია, რაც შეშენი პირებმა გარეთ გამოსვლა და საზოგადოებრივ აქტივობებში მონაწილეობა დაიწყეს. ამასთან დაიწყეს საუბარი იმ დამოკიდებულებებზე, რასაც ისინი საზოგადოების მხრიდან გრძნობენ. სტერეოტიპებიდან ბრძოლის პარალელურად შეშენილ პირებს კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დაბრკოლების გადალახვა უწევთ. გარემო მათთვის ჯერ კიდევ მნიშვნელოვანია და ადაპტირების საკითხი კიდევ ერთი გამოწვევაა. ჩვენ გადაცემის განმავლობაში შემოგთავაზებთ ვიდეოებს, რომელიც გადაცემა ჰეშტეგმა მთელი წლის განმავლობაში სხვადასხვა დროს მოაზრდა. ბოლო პროექტი, რომელიც ჰეშტეგმა დაიწყო და აჯანყების თვალს სათოს რუბრიკა სათოს სხვადასხვა ეპიზოდში ვიყვებოდა იმ პრობლემების შესახებ, რომელსაც ის თავად წააწყდა. დღეს კი კიდევ ერთი ვიდეო მოგვიმზადა, თუმცა ამჯერად ის მეგობრებთან ერთად საუბრობს შეშენილი პირებისთვის მნიშვნელოვან საკითხებს. მოდით ნახოთ ახლა თათოს ვიდეო და შემდეგ უკვე დავბრუნდეთ სტუმართან ერთად, ან ივანე შეიძლება გყავდეს უკვე ჩართვით თავისუფალი პოზიციიდან. ნახოთ ვიდეო. გამარჯობა. მოკლედ გადავედით სამთავში და ზამთრის პირველი კვირა 3 დეკემბერი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების საცხის დღეა. ეს ყოველთვის გახსენებს, რომ გარშემოსულ პირებთან ნახევარს უნდა ვიყოთ ტოლერანტულები და ჩვენი შესაძლებლობები არ უნდა იყოს მის მიზეზი საზოგადოებაში. ჩვენთვის პირველ რიგში როგორც მშობლისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, როგორ იქნება ჩემი შვილი, როდესაც მე არ ვიქნები, როგორი გარემო იქნება მის ირგვლივ. ჩვენთვის როგორც მოზარდის მშობლისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ ჩვენს შვილს სკოლაში ჰქონდეს მაქსიმალურად ადაპტირებული გარემო, ინკლუზიურ განათლებას უფრო მეტი ყურადღება მიექცეს, უფრო მეტი ყურადღება მიექცეს მასწავლებლების გადამზადებას. ყოველდღიურ ბარიერებს რას არის საერთოდ არ ადაპტირებულობა, რის გადალახვას მე შედარებით შეიძლებაღონ. არსებობს ადამიანები, რომლებსაც მსგავსი პრობლემის გადალახვა დახმარების შესაძლებლობის გარეშე არ შეუძლიათ. მოკლედ, ჩვენთვის 3 დეკემბერი არ ის 3 დეკემბეროს თვითონვე სანამ არ იქნება სრული ადაპტირება ჩვენს ქვეყანაში. ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანია, ვთქვათ, ამ ხრივ, მაინც პირველი საზოგადოების ცნობიერების ამაღლება, პირადად ჩვენთვის ინკლუზიური განათლების ხელშეწყობა, რადგანაც ეს არის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი. და რა შეიძლება მასალი შეეწყოს აი მდგომარეობას, რომ დღეს ეს მასწავლებელი გადამზადდეს, კოლექცია იყოს უფრო სრულყოფილი გარემო, რა ძალიან შეიძლება ჩვენ შვილებს და მე პირადად ეს რიგით მშობელს ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ
როგორც ჩემი შვილის მდგომარეობა გამოსწორდება, ვთქვათ, ისე გამოსწორდება საზოგადოების ცნობიერების სამაღლებას. ყველა ის რომ გამოვიბურთავეთ და ვიყოთ ქართულები, თუნდაც სწავლა განათლება მიიღოს მოყოფილი და არ იქნება სახსრი, იმიტომ რომ არ არის ადაპტირებული გარემო, არ არის ტრანსპორტი, მუნიციპალიტეტებში და ასე შემდეგ და პარალელურად კიდე ცნობიერება ხალხის მდგომარეობა ძალიან ცუდია. Да минда, но ეს პრობლემები მოყვადეს და არ იყოს მისითება იმისა, რომ ეს ეკლით მოსარგებლე როგორ გამოვიდა კარი და ასე შემდეგ. შეიკრიბე თაც თათოს სამსახურებით, თათოს რუბრიკის სამსახურებით, მადლობა თათო. ამის თემისთვის, იმიტომ რომ ამ რუბრიკის საშუალებით საზოგადოებას ვაწვდებ მას, რომ ჩვენ შვილებს არსებობენ და საზოგადოების ნაწილი ვარ, просто адаптациязе და დასაქმებაზე, განათლებაზე გვაქვს მოთხოვნა. არ მინდა რომ შემდეგი 3 დეკემბერს იგივე მოთხოვნები გქონდეს, რაღაც რამდენიმე მინიმალურ დონეზე, მაინც რომ იყოს წინ გადადგმული ნაბიჯები. მე არ ელექტრონული თამაშები, მაგალითად ბურთის თამაში. მომწონს ფიზიკების მოცნობა. იყავს დაფუჭაი მაგარი ვარმე 10 კლასელი დამთავრა მუსიკალური სკოლა არ მიყვარს შესაძლოა რაღაცა სამის მაკეთებია მინდა ვიცხოვრო ჩვენი ცხოვრებით ჩვენი ორგანიზაცია დიდხანია ბრძოლობს კონსტიტუციონ პილეს კონდეს ადეგო ადაპტირებული გარემო და აი აქედან მიდა დაიწყო პრობლემების მოგვარება, სახელმწიფო უნდა დაიწყოს პირველ რიგში შეზღუდული შეზღუდული კოლექტივის გარემოს მორგება. უნდა იყოს ადაპტირებული ყველა ტრანსპორტი, მთელი ქალაქი, ბინიკები, გადასასვლელები და ამის შემდეგ უნდა დაიწყოს პრობლემები. პირველ რიგში ადამიანი უნდა გამოვიდეს გარე, შემდეგ უნდა ჩაერთოს საზოგადოების ცხოვრებაში, უნდა წავიდეს სკოლაში, შემდეგ უნივერსიტეტში, შემდეგ უნდა ისწავლოს სამსახური და დაიწყოს მუშაობა. ანუ პირველი დაიწყოს უნდა პრობლემა თავიდანვე არ მოხდა. მე ამ პოსტალში ოჯახში ჩაკეტილი როგორც საშუალო მომაკვდებს ამენ მაქსიმალურად უფრო საზოგადოებაში იყოს მაგრამ ვერ ვნახე სპეციალისტები ვერ ვნახე ისეთი დამხმარეები რომ ვინც მეკითხავს ვაზე ჭირდება ეს და მე თან ამაში დაგეხმარებით ყველა მშობლის გამითხოს რატო აკეთებს ქცევები ეს სიტყვები როცა გამოდის საზოგადოებიდან მე სხვა ის ამაქვს დამოკიდებულება ზოგი აი როგორი გაზრდილი ხარ შეურაცხყოფის მიზნით გამოყურება წამოვიდა და რაღაცასთან ესაქმნეს რომ ან ბოდიში და ძაღლი ხო არ ხარ ან კატა ხო ეს ბავშვიდან წამოსული სიტყვებია მე დედა ვარ დახმარებას ხო ყველას ვერავინ ვერ მეხმარება და შეურაცხყოფას რატომ აყენებენ მე მინდა რომ მომავალი წლის 3 დეკემბერს 2020-ს ჩვენი ქვეყანას ერთ-ერთ ისე რომ უფრო მეტი ადაპტირებული შენობები იყოს უფრო მეტი ხელმისაწვდომი განაცხადების სერვისები იყოს დასაქმების და უფრო მეტი ასოციაციები გამოვიდეს გარეთ და ერთად შეგვიძლია აღნიშნოთ ჩვენი უფლებადაცვის დღე, ვიდრე დღეს არის. მე მიყვარს, როდესაც ყველი კარგად მეგონა. მე მიყვარს, როდესაც მეცხუბებიან. ჩვენი პროფესიის მასწავლებელი მეგობრებთან კარგად თამაშობ. კიდევ ჰოტელში ვარ. მოიყვარს თამაში, კონსულტის თამაში. გაიზარდა საზოგადოებრივი მოვიერება შესაძლებელთა მიმართვა დამთავრდეს ფაზები რომ რასაყვარელია და ის რაზე კონტროლება რაღაც უკვება ამ მაღაზიასთან და სამომატო და მოახალე მოწალება სარგავზე და არის საფავორეს საზარანო საფავორელია და ის არგზივარ საფავორეს სერვის და სერვისის დაგვეყარს და ქვეყარდა ის ჩვენი ხალხი ქვეყარდა ადაპტირებული იყოს ჩვენი ხალხი და ისტანგების სამოძრაოც და გადაადგილების ყველა გამარჯობა მე შეიძლება მეტრო მსაბერძე დღეს 3 დეკემბერს ფონტის მნიშვნელოვან დღე ყოველ დღე არის ფონტის კარგი დღე იმიტომ რომ შეიძლება ვიღაცას დაეხმაროს დავრულით ეთერში. მადლობა თათოს სამიდეოს. თათო ანებივრებს ჩვენს მაყურებლებს ძალიან კარგი ვიდეოებით უკვე რამდენი ხანია და ჩვენი მაყურებელს
ეროდება ხოლმე ამ რუბრიკას და შეგვიძლია ჩვენ სტუმართან გადავიდეთ. სტუმართან ერთად დავბრუნდით. ალექსი წეველიძე არის ჩვენ სტუმარი, ქობულეთის მერის ბანაზე არსებული სისტემატიკის საბჭოს წევრი. საღამოშვიდობის ბატონო ალექსი, მოგესალმებით და მადლობა რომ მოხვედით ჩვენთან სტუდიაში. აი ბოლო ვიდეოს ბოლო სტუმარმა გაამახვილა ყურადღება 3 დეკემბრის მნიშვნელობაზე. თქვენთვის რას ნიშნავს 3 დეკემბერი? ამაზე რა გვითხრათ? საღამოშვიდობის ერთ-ერთი ჰოტელი მაყურებლებო, მოგესალმებით ათლიცემულო სტუდიის წევრებო და მოგესალმებით ჩვენს ტელევიზიას. უსურვებ წარმატებას. და მომავალ დამდება ფასეთ ყოფილიყო წარმატებული. როგორი წელს ჰქონდა უკეთეს ყოფილიყო მომავალი. პირველი მომხდარი გვაქვს უკეთ ახალ ხალხს. დღევანდელი დღის დაფრითვა. ჩემთვის 3 დეკემბერი, 5 დეკემბერი, 6 იანვარი არის ჩვეულებრივი სამუშაო დღეები და ჩემთვის ზოგადად დაფრინდა ასევე და ასევე სამუშაო ჩემს სამსახურში. და მე ვფიქრობ, რომ თუ არ იქნება ზედმეტი პოპულისტური განცხადებები და რაღაც და რიცხვიანი ემოციური რაღაც პლატონის გადაღებები და უფრო მეტი რეალური ნაბიჯები იქნება გადაღებული, ამ დღეს ექნება სიმბოლური დაფრითვა რაც აქვს, მაგრამ რეალობასთან მეტი სიახლოვე ხდება, რაზეც დიდი ხანია ვიბრძვით. ჩვენი ორგანიზაცია სანამ დაარსდებოდა 2015-ში არსებობს ორგანიზაცია უსინათლო საქმოა და არის ეს დაუნებელი და მანამდენაც ამ პრობლემას რო ვხედავდი მე ჩემი მოქალაქეობრივ ვარს ყველგან ვიხდი და ამას ყოველთვის ეწევდი და დღეს ვალდებულებმა თავებული რომ შეგვიძლია ხოლმე პირის უფლება არამატო ქალაქ ბათუმში აი ამ სტუდიიდან რო გავარაცხე და მე ისე დაწყვილი რასაც ჯერჯერობით ვერ მივახციეთ. მე არ მინდა ვიყო პესიმისტი, მაგრამ რეალობას უნდა შევხედო თვალებში და მხოლოდ 3 დეკემბერს დაგავახსენოთ ჩვენ პერიოდი 12 ოქტომბერს. სამწუხაროდ ჩვენ სტუდიას ჩვენება არ არის და პირობები არ არის. ზუსტად ამიტომ დავიწყე აქედან გავალ, ეს უნდა იყოს და ალბათ ამას იმედი მაქვს გაითვალისწინებს ჩვენი ტელევიზიის ის მხარე და გუნდი ის ამავე არის პასუხისგებელი და უფრო ასეთ საკითხებზე იქნება ყურადღება გამახვილებული, რომ დამოუკიდებლად მოვიდეს აქ, ვისაც საჭიროება ექნება სტუდიაში მოხვდეს თუ ნებისმიერ სხვა და არამარტო ამ და სადღან მედია საშუალებაში ვიყავ, რომელიც მე მინდა კიდევ ერთხელ დაგიდასტუროთ ჩემი პატივით და წარმატებები გისურვოთ. დავიწყოთ ამ სტუდიიდან და მე გახლავართ ქობულეთის მერიის საკონსულტაციო საგანმანათლებლო საბჭოს წევრი, რომელიც მუშაობს შემოწირთა საკითხებზე. ალექსი, საუბრობთ საუბრის ასეთი ახსენეთ, რომ დიდი ხანია იგივით ორგანიზაცია, რომელიც ამ თემაზე მუშაობს. ამ დროის განმავლობაში რაც თქვენ მოღვაწეობთ ამ სფეროში, რა პროგრესი აქვს ქვეყანას, სადრჩება ყველაზე მოუგვარებელი პრობლემები, ჯერ კიდევ გარდა ჩვენ ამ პროგრამ ტელევიზიის თემებისა, რა ყველაზე მოუგვარებელი პრობლემებია ამ ქვეყანას ამ დროის განმავლობაში, რაც შეიძლება ვთქვა, რომ პროგრესი გვაქვს, მაგრამ არასაკმარისი სამწუხაროდ. მე ვიტყოდი, როდესაც ევროკავშირის წინაშე ვალდებულებები ავიღეთ, მაშინ დაიწყო რაღაც ძვრები, მაგრამ ეს არის ადამიანის ბუნებრივი უფლებებზე ლაპარაკი, არა იმაზე, რომ ვიღაცამ დაიჭდა და ამაზე იფიქრა და რაღაც ხელამაზე, ეს ბუნებრივი უფლება ჩემი, მე სადაც მინდა, როგორც მინდა, დამოუკიდებლად გადავადგინდი, მიუხედავად იმისა, თუ რა შეზღუდვას იმსახურებ. და რაც შეეხება სადვარს, სადვარს და ვაქ საკანონმდებლო ხარვეზი, პირველი რიგში, თუ არ იქნა კანონი, იმას ის აფულმაზე ლაპარაკი არ შეიძლება და ვერ ვილაპარაკებ რა აღვასრულო და ჯერა ეს საკანონმდებლო ხარვეზი, რაც არის დასახვეცი, რასაც კანონმდებლები როგორც ცენტრალური ისე რეგიონალური თვითმმართველობის დონეზე ოდნავ აი რაღაც ნაბიჯებს აკეთებენ, მაგრამ რეალური ძვრები რომ არ არის, შეგვიძლია ჩვენ ერთად გავიაროთ ჩვენი ქალაქი, ჩვენი საკანონმდებლო ორგანო, პარლამენტი და მათ შორის ნებისმიერი ის
საკანონმდებლო ორგანოები, სადაც სერვისებული კონექტივი დამოუკიდებლად ვერ გადაადგილდება. დემოკრატიის პრინციპები საქართველოში არის დაგებული არვიცი რაფორმაში და აი ახლა ზუსტად როდესაც შეიძლება არის რაღაცა კანონი, მაგრამ არასრულდება და ეს არის ინსტიტუციების უპატრისმულობა ერთმანეთს მას. როდესაც არ არის კანონი და როდესაც სახელმწიფოში არ არის სასამართლო ინსტიტუტი გამართულად მომუშავე, იქ აღსრულების მექანიზმით ფიქრობ, რომ ალბათ ხარვეზით იმუშავებს. თქვენ ახსენეთ მუნიციპალიტეტის ბაზაზე არსებული შიშველი პირთა საბჭოს, რომლის ერთ-ერთი წევრი თქვენ ხართ. და ამავდროულად საუბარში ახსენეთ, რომ ამ თემებზე საუბარი საჭიროა არა მარტო ასე ცენტრალური პარლამენტის დონეზე, არამედ მათ შორის ადგილობრივი ორგანოების და თვითმმართველობის დონეზე. აი, პრობლემის მუნიციპალიტეტი რას აკეთებს და რამდენი მზადაა, რომ ამ მიმართულებით იმუშაოს, იმიტომ რომ ერთ-ერთი ტურისტული ცენტრია და რამდენად არის მაგალითად ქობულეთის მუნიციპალიტეტი მოწადინებული, რომ იყოს ყველასთვის ტურისტული ცენტრი და არტოვებდეს ადამიანებს საკუთარი გარემოს გამო ამ ცენტრის მიღმა. გეტანხმებით ბატონო ირაკლი, მე ამ კომისიის მუშაობისას ხშირად ვაფიქსირებ, არა მარტო მე, თითქმის ყველა კომისიის წევრები, შეშენო პირები ვაფიქსირებ ჩვენ პოზიციას, რომ ქობულეთი როგორც თქვენ არის ქალაქი, რომელიც არის საფრთხე ტურისტული ზონისა და როდესაც ქობულეთის რკინიგზის სადგურს გაჩერდება მატარებელი და ჩამოა ტურისტი, მარტო იმის წარმოქმნის მზად, რომელიც იმის მოსავლობა ხარჯ მე, როდესაც ქობულეთში მაცხოვრებელი შეშენო პირი შემოთვის საინტერესო ადგილზე დასასვენებლად მომიდება წასვლას იმ ტურისტული ობიექტების თანახავად, აი კიდევ უნდა იყოს ეს ყველაფერი. და ამ ეტაპზე შეიძლება ითქვას, რომ ჩვენმა მუშაობამ გამოიღო ის შედეგი, რომ მზაობა არის საკანონმდებლო ორგანოში, წამოვიდა ესეთი ტიპის საუბრები, რომ აი ერთად დავიდეთ, დავგეგმოთ, დავხატოთ, რასაც ჩვენ იქით ვიქოვდით, რომ უჩვენოთ ჩვენზე, ჩვენ გარეშ არაფერი არ დაიგეგმოთ და გადაცეს. თითქმის დღეს დღევანდელ დღესთან დაკავშირებით იყო ანალოგიური შეხვედრა და წინა შეხვედრაზეც ფაქტიურად დაიგეგმო, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს გეგმა უნდა განხორციელდეს ბროულად და ეს ცოტა არ იყოს დაგვიანებულია. ქობულეთში არის გაკეთებული ინფრასტრუქტურული პროექტები, ჩაბარებული, რომელიც შეიძლება გულისხმობს ამას, ჩემი გამონაცემის კითხვები რომელიმე საჯარო მოხდეს, მაგრამ ვფიქრობ, რომ პასუხისმგებლობის გრძნობა ასეთ საბჭოში უნდა იყოს მეტი, ვიდრე ჩემი მოქალაქეობა. ფორმალური პასუხისმგებლობა, ფორმალური პასუხისმგებლობა და აი ყველა ის მე შემეშალო ჩაოლებრივ მოქალაქეს მე სარეპორტო მოვიდა ჩემი საჯარო მოხელი ხარ და უიმე ვაიმე და ამ დროს დახარჯულია ბიუჯეტის ფული, უბრალოდ ეს მოსაზრებაზეთან გადავწყვეტ. რატო ვერ ხერხდება ბატონო ალექსი? აი მიუხედავად იმისა, რომ თვითონ ბიუჯეტში გაწერილი არის ეს სახები გათვალისწინებული, რომ უნდა მოხდეს ადაპტირება სისტემის პირობებს, და საბოლოო ჯამში მაინც უკეთლებია, ძალიან მინიმალურ შედეგებს ვიღებს, რომ უფრო მეტად ხელმისაწვდომი იყოს, რომ შეწყვეტილი იყოს ეს გარემო სისტემის პირობებს. აი ყველაზე აქტუალური თემა მაშინ ხდება, როცა არჩევნები მოდის, ხო? უბნები ძირითად შემთხვევაში არ არის ადაპტირებული რამდენიმე უბანის გახსნას, ხო? სადაც შესაძლებელია, რომ მივიდეს ადამიანი და მიწეს ხმა, და რამდენიმეჯერ გვაქვს გადაღებული ბანი, რაც დახმარების გარეშე ფიზიკურად ვერც მივა დამოუკიდებლად ეს მოსარგებლე. აი რაღაცები კეთდება, მაგრამ არ კეთდება საბოლომდე და რისი ბრალი არის, თქვენი გულგრილობა არის, რაც კარგად გააზრებული არ არის პრობლემა თუ რას პირდება. დავეცესები ქართულ ხალხურ აზროვნებას და ეს მარასეთ წინადადებას სანდალოსავით
სური უნდა გამოაცხოს სურის მცხოვრებმა და მე მე ყველაფერი გადაწყვეტილება ეს განაჩენდა ჩვენ სწორად და ნამდვილად. კანონი უნდა დაწეროს კანონმდებელმა იურისტმა და არა ტრაქტორისტმა. ტრაქტორის მედიად ვაფასებ ის არის ჩვეულებრივი ფრომელი ადამიანი, მაგრამ მისი დაწერილი კანონი დღეს ვაწყლებით ამ პრობლემას. მედია მაჟორიტარები უყურებენ ჩვენს კანონს და ეცემა. პრინციპში კიდევ კითხვა მქონდა იმასთან დაკავშირებით, რომ ერთად გადაულახავდა მუდმივად, ვიღებდა მედია სულსაუბროს, რაღაცა გაზეთები წერენ, რადიოები აშუქებენ სამოქალაქო სექტორი და არასამთავრობო ორგანიზაციები ბევრს თავრომ გადაულახავი პრობლემა რჩება მაინც ის სტერეოტიპები და სტიგმები, რომლებიც თემის მიმართ არსებობს და ჯერ კიდევ არის საქართველოში მდგომარეობა, როცა ადამიანებს ესწინიათ რაღაცებზე საუბარი, ესწინიათ პრობლემებზე საუბარი. აი ამ სტიგმებს და სტერეოტიპებს რა მოუხერხოთ, რა როლი გვაქვს ჩვენ თქვენ და რაც ვაკლებთ ამ თემას, რომ რატო ვერ ვახერხებთ ბოლომდე თემა გადავკეთოთ. ეს რა მეცდება ფიზიოლოგია და ადამიანები? ჯოქია. ეს არ არის ჯოქი, ეს არის თეთრი ხელჯოქი. თეთრი ხელჯოქი. ეს არის ჩვეულებრივი საჭირო ნივთი უსინათლოს და შეგროვ პრობლემას ხონ ადამიანებს. აი ეს ამის ცნობიერების ამაღლება ფიზიკური უნდა შეიტანოს მედიამაც, მე მოდი აქედან დავიწყოთ, რომ მედიას გვაქვს ჩვენ კოლეგები ზამბებით და გვაქვს პრეტენზიები ბევრ რაღაცებზე და ჩვენიდანა დავიწყოთ, დავნაშავლებდეთ საკუთარ თავში, საკუთარ სფეროში და ალბათ ეს ჩვენი არჩეული კანონმდებლები არიან, რომელიც არ იბრძვიან შესაბამისად, ცნობიერების დონე დღეს არის შედარებით, მე არ ვიტყვი ნულოვანი, მაგრამ შედარებით აი რაღაც არის აღებული ორიენტირება, შედარებით ბარე ხარისხის. ჩვეულებრივად პრეტენზია აქვს ევროპული პრემიებზე, ევროპულ სტანდარტებზე, საკანონმდებლო ორგანოებში, საჯარო სამსახურებში, ვფიქრობ, რომ მეტი უნდა იყოს ისიც შემოთავაზოს ცნობიერება ამაღლოს, თუნდაც საჯარო ჩვენ ერთად გავალო და უშოთ კითხვა რამოდენიმე საჯარო მოხელესთან და პასუხებს, რომ ჩვენ ერთად მოვისმენთ, რომ ძალიან ბევრი იცის, როგორ მიმართოს შეგულდებლობის ფონეპის მიუხედავად იმისა, რომ არც მეტი ქვეყანაში პასუხისმგებლობა და აი ცნობიერების კუთხიდან მაინც იმ საკანონმდებლო ორგანოებში მეტი მუშაობა, ჩვენ სკოლებში მედია უნდა იმუშაოს მუხჩაუხრელად. მე არ გიწუნებ შრომას, მაგრამ ვისურვები, რომ მეტი შრომა იყოს ალტერნატიულებით დახარჯული და ჩადებული მეტი ენერგია და ვფიქრობ, შემდეგზე ალბათ გავალ. აუცილებლად გავალ. ძალიან დიდი მადლობა ბატონ ალექსი და ბოლოს აუცილებლად გითხრათ, რომ ირაკლი ჩვენ კურსზე პროდიუსერი და ჩვენ თქვენ საუბრობთ მალხას. მე ნუ ბროუს რო აღარ იყოს ეს უსაფრთხოება. ძალიან დიდი მადლობა, რომ მიყავით ჩვენი გაერთიანების სტუმარი. წარმატებას გისურვებთ თქვენ თქვენ საქმიანობაში და ჩვენ როგორც დაკვირდებით საკმაოდ კრიტიკულად ხართ განწყობილი მერის მიმართ და იმედია ისინი მოგისმენენ და არა მერის მიმართ მაგრამ მერიასთან არის პრინციპში ძირითადი თანამშრომლობა. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თქვენ აკრიტიკოთ და ჩვენ უსაუბრი ვადევნოთ, როგორ ასრულებს იმედია. ვიქნებით როგორ შევია ხოლმე ეს. დიდი მადლობა და ახლა ივანესთან და გადავიდეთ, რომ ამ თავისუფალ სურსებში ვიყოფოთ. ხო არის ერთი მე ცოტა შეიძლება ვიტყოდი ამას, მე ვაკრიტიკებ არამატო მერიას, არამატო მედიას, საკანონმდებლო ორგანოში არის უსინათლოდ ბილეთი გაკეთებული, რომელიც არის დახარჯული ჩვენი ბიუჯეტის ფული და ის კანონმდებელი რატი იონათამიშვილი, რომელიც აი ჩვენ კრიტიკას მხოლოდ ის იმ საფუძვლებს ზედა მე უკვე რეგიონების დონეზე ჩავარდნე. მადლობა გვანდელებისთვის, წარმატება გისურვებთ და სამგზავროებას მიმართავ. ეს ჯოხი არ არის არც ამის სიარულ უბრალოდ. არასოდეს ამ ჯოხის მე პატრონეს უცებ არ მეკიდე და არ კრათხები ისა გადაარბენა მიზანის მე იკითხე თუ სჭირდება მას ჩვენი დახმარება. ამის შემდეგ დაეხმარეთ, მადლობა
მაგრამ ჩვენ რა ფრაქციონი სტუმარი, იმიტომ რომ ასეთი გამოფხიზლებები მათ შორის ჩვენ ფრჩილებია. ეხლა მახსენდება ის ვიდეო, რომელიც ეს შეგმანამდე ტიპულ მომზადა, ყველაფერი შეხლობის ფილის შეხებოდა და უსინათლოების განკუთვნილი ბილიკი მოქალაქეების 80% ეგონა დეკორაცია. Да, ძალიან დიდი ნაწილი ამ ბილიკების არის გადმოდმული ღია კაფეები და კაფეების მეპატრონებმა არიცოდნენ რომ ეს იყო უსინათლოების ბილიკი. ძალიან სამწუხარო რეალობაა, თუმცა დიდი იმედი მოგვიყენებს, ამიტომ ვინმა მეტი მუშაობა და სხვა და შორის ამ შემოგვლემაც არის ძალიან ბევრი რაღაცა შეგები ამ თქო. ალბათ დავაგეთი ახლა. მადლობა თქვენდა გადო ჩვენ ივანესთან რომელიც თავისუფლებისგან სტუმრებთან ერთად უნდა შემოგვიერთდეთ ივანე ბაკურაძე ჩვენი ჟურნალისტი თავისუფალ ფილმში. ახლა გამარჯობა ივანე, თუ გეცნით ჩვენ. რა ხდება და ვინ ხავს სტუმრები? მოგესალმებით. თავისუფალ ფილმში ეს არის ის ფილმი რომელიც ყველაზე მეტად გამისაწვდომია საზოგადოების ნებისმიერი პირისთვის, როგორც ჩვენს ქალაქში, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ძალიან ბევრი გამოწვევა არსებობს ამ მიმართულებით უცხოების სამსახურების კუთხით. თქვენ ახსენეთ ბილიკები, ასე ჩვენ არა ეს სიუჟეტი გაგუკეთებია, მათ შორის ერთ-ერთი იყო ბილიკი ნომერ 1. თუმცა ასე თუ ისე ვითარება მომი არ იწლება სწორედ და ჩვენ ვქმნის ბარიერებს ერთმანეთის ადამიანებისთვის. მე დღეს სტუმრად მყავს, მე ვარ სტუმრად. გადაცემის პირდაპირ ეფექტი შემოგვიწეს ნინო ჩაიძე, რომელიც არის ორგანიზაციის უფლებები თანაბარი უფლებების აღმასრულებელი დირექტორი, რომელიც ეს ორგანიზაცია სწორედ ამ მიმართულებით შეშმო პირებისთვის მათი უფლებების დასაცავად არაერთი აქტიობა, პროექტი ღონისება განხორციელებინა და ნინო ჩვენ გვერდება პირდაპირ ეფექტი ნინოს დაღამომშვიდობის და ნინო, უნდა დაიწყოს ალბათ შემდეგით, ჩვენ თქვით აი სწორედ იმიტომ იმყოფებით სიმბოლურად თავის პოზიციაში, ეს არის ადგილი, რომელიც ყველაზე მეტად თქვით ქრომისაწვდომია და ადაპტირებულია ჩვენს ქალაქში, აი სიცოების ნაკლებობის კუთხით, თუნდაც სახელმწიფო სერვისების ქრომისაწვდომის კუთხით, რა გამოწვევებით გასწეს ჩვენს ქვეყანაში, ჩვენს ქალაქიდან დაიწყოთ უნდა. დაიწყოთ იქედან რა თავისუფალი სივრცის შექმნის იდეა და ზოგადად ამ სოციალური კასის დაფუძნება ემსახურებოდა იმას, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს პირველ რიგში ჭირდებათ ხელმისაწვდომი გარემო და აბსოლუტურად თანასწორი უნდა იყოს მათთვის იმ სიკეთეების მიღება, როგორც დანარჩენი საზოგადოებისთვის არის. სწორედ ამიტომ თავისუფალი სივრცე და ზოგადად ჩვენი ორგანიზაცია მაქსიმალურად ცდილობს პირველ რიგში უშუალოდ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა გააქტიურებას, მათ ჩასულობას საზოგადოებრივ პროცესებში და ასევე იმ სამიზნე სახელმწიფო ორგანიზაციების ასე ვთქვათ მობილიზებას და მათ ანუ ადვოკატირებას იმ კუთხით, რომ ეს ორგანიზაციები გახდნენ უფრო მეტად მოტივირებულები, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის შექმნან თანასწორი გარემო. ამ კუთხით ჩვენი ორგანიზაცია უკვე მეექვსე წელია მუშაობს. ასევე რაც შეეხება უშუალოდ პროგრესს, რაც ჩვენ საზოგადოებაში არის და თუნდაც ბათუმის მაგალითზე რო ვისაუბროთ და შეიძლება რომ წავიდეთ ისევ თავისუფალ სივრცეში, ზუსტად იბადება ის იდეები და ხორციელდება ისეთი ღონისძიებები, რომელიც არ ემსახურება მხოლოდ იმას, რომ მხოლოდ შემოპირებმა მიიღონ რაღაცაში მონაწილეობა. ჩვენ ვცდილობთ დავნერგოთ ინკლუზიური მიდგომები. ჩვენ ვცდილობთ, რომ ყველა ის ღონისძიება, რაც სხვა სივრცეებში კეთდება, კეთდებოდეს აქაც. სწორედ ამიტომ ჩვენ თავაზობთ საზოგადოებას, რომ ამ შემთხვევაში განსაკუთრებით ჩვენით ამ ქონების კუთხით ჟესტურიანის კლას, თავაზობთ ადაპტირებულ მუსიკას, ადაპტირებულ ფილმების ჩვენებას, ვითამაშეთ ასევე მონოსპექტაკლი, რომელიც ძალიან წარმატებული აღმოჩნდა და მხოლოდ საქართველოს ჩვენებით არ შემოიფარგლა. ნუ მაგალითად შემდეგი ჩვენ საუბრობთ არის აქტიურობზე, თუმცა მნიშვნელოვანი ჩვენ მაყურებელს იცოდეთ დაიწყიდან წლამდე რა იწყება. აი ბოლო ერთ წელიწადში მოკლედ შეჯამით უნდა ვთქვათ, რა იყო თქვა წინათო ყველაზე დიდი გამოწვევები და ამ ერთ წელს გამოიყოში რა შეიცვალა და რა არის კიდევ შესაძლებელი ბუნებრივია. შეიძლება ბევრია, თუმცა რაღაც ნაბიჯებად რომ მივყვეთ. ძალიან დიდი გამოწვევა იყო უშუალოდ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ოჯახის წევრების დამოკიდებულებები თავიანთი ოჯახის წევრების მიმართ. რაც ვთვლიო ოდნა პროგრესისკენ წავიდა, იმიტომ რომ რეალურად სიმუკისთა მშობლები, მათი ძმები, ძმები გახდნენ ამ პროცესის უშუალო წარმმართველი და უშუალო მონაწილეები ამ პროცესის და ყველაზე დიდ მიღწევა ზუსტად მინდა დავასახელო ის, რომ მთავარი ადამიანები არიან
დღეს შუშუმი პირთა უფლებების დამცველების მას შემდეგ, ანუ რაც შუშუმი პირების შემდეგ მათი მშობლებით განან პირველ ხაზზე და ეს არის ძალიან ძნელი პოლიტიკის გადმოვიტვის შემთან ეს არის შუშუმი კომპონენტის დასაქმება და თვით რეალიზება რაც ყველა ადამიანისთვის არის მნიშვნელოვანი, აი ამ მიმართულებით რა გონიშნებები ტარდება ქვეყანაში, ამდენად დასაქმების პრობლემა ზოგადად არსებობს, თუმცა შუშუმი პირების მიმართულებაში აი ეს ისე თქვათ რამდენ სამუშაო ადგილს ქმნის შუშუმი პირების და ზოგადად ქალაქში და ქვეყანაში რა ვითარება ამ კუთხით. ჩვენ გვაქვს მინიმუმ 2 სამუშაო ადგილი ყველა სეზონზე, ასე ვთქვათ, ზაფხულში რა თქმა უნდა იზრდება ეს რაოდენობა დღეისათვის. სამი შეზღუდული შესაძლებლობის, ანუ 2 შუშუმი პირი მუშაობს და ეს შუშუმი პირის მშობელი არის დამხმარე. რაც შეეხება უშუალოდ ქვეყანაში ამ კუთხით არსებულ მდგომარეობას, როგორც ხედავთ, არის ძალიან ბევრი ტრენინგი, არის გადამზადების კურსები, სხვადასხვა პროფესიული სასწავლებლები ცდილობენ ინკლუზიური მიდგომების დანერგვას. ვთვლი, რომ გარკვეულ წილად რაღაცა დადებითობისკენ იწყება, თუმცა რა თქმა უნდა განათლების სფეროში არის მთავარი და ძირეული ნაბიჯი გადასადგმელი. ასე რომ ამ კუთხით არის თავარი ასე ვთქვათ ამოცანა ამ საქმეში. ძალიან დიდი მადლობა ნინო, ბანიო ჩხაიძის თანაც საუბრობთ. ხო, კიდევ ერთი სტუმარი და შემოგვიერთეთ, ეს არის რამინ მაჭარესკული, რომელიც ამავე ორგანიზაციის წარმომადგენელია შეგვიძლია თანაბარი ფოლისთვის, რამითან ჩვენ გვაინტერესებს. შემდეგ კი ვისაუბროთ იმის შესახებ, აი საკანონმდებლო კუთხით, უფლებრივი მდგომარეობის დასის კუთხით, ჩვენ ქვეყანაში რა ვითარება გვაქვს, რა ჩანაწერები არსებობს, თუნდაც და ბოლო პერიოდში, ბოლო 1 წლის განმავლობაში რა შეიცვალა კანონმდებლობის კუთხით აი ამ მიმართულებით. მოგესალმები, მიესალმები მეყურებელს. კანონმდებლობის კუთხით ბოლო 1 წლის განმავლობაში იყო ცვლილებები, რომლებიც მეტნაკლებად შეშუმდა უფლებების რეალიზებაზე გავლენას ახდენდა. და ერთ-ერთი რაც მინდია ასეთი მნიშვნელოვანი გამოყენების ცვლილება იყო ის, რომ პირდაპირ ადმინისტრაციულ სამართალდაღოთა კოდექსში განისაზღვრა ის საგანმანათლებლო რეგულაციების ზედამხედველობა, რომლებიც ვთქვათ არეგულირებს მშენებლობებს, ამაზე ზედამხედველობა დაევალა მუნიციპალურ სამსახურებს, კერძოდ ზედამხედველობის სამსახურს, რომელიც მუნიციპალიტეტზე შექმნილია და უკვე მუნიციპალიტეტია ვალდებული მის ტერიტორიაზე არსებული სამშენებლო ასე ვთქვათ რეგულაციები მოიყვანოს შუშუმი და უფლებებთან შესაბამისობაში და კონტროლი გაუწიოს თუ რამდენად ადაპტირებული მშენებლობები ხორციელდება მის ტერიტორიაზე. ეს დიდი პრობლემა იყო ბოლო პერიოდამდე, იქიდან გამომდინარე, რომ კონკრეტულად არ იყო განსაზღვრული ზედამხედველობის ფუნქციის მატარებელი დაწესებულება ორგანული ზედამხედველობას გაუწოდა ამ რეგულაციებს და იყო სრული ქაოსი და ის მშენებლობები რაც ხდებოდა და დაღვევები ბევრი იყო და კიდევ ხდება დაღვევები. ვერავინ მეთხოვდა პასუხს, იმიტომ რომ არ იყო განსაზღვრული კონკრეტული ორგანო. ეს შეიცვალა და ეს დადებითი მომენტია რა თქმა უნდა და გააუმჯობესებს შუშუმიტა უფლებების დაცულებას იმ თუ ხელმისაწვდომი გარემო შეიქმნება ქვეყანაში, თუნდაც თქვათ სამშენებლო სფეროში თუ მნიშვნელოვანი კიდევ მნიშვნელოვანი ცვლილება იყო ის, რომ თქვათ სოციალურ მოდელზე გადადის ნელა სტატუსის მიმწერის სისტემა. მოგესალმებით, შუშუმი პირის სტატუსი რეგულირდება კანონმდებლობით, თუ ვის უნდა მიენიჭოს სტატუსი, რომელზეც მოყვება სხვადასხვა ასეთ შეღავათები და ბენეფიტები, რასაც სახელმწიფო გააჩნია. პრობლემა ის იყო და კვლავ რჩება პრობლემას, რომ ეს ხდება სამედიცინო მიდგომით, მხოლოდ სამედიცინო დიაგნოზზე დაყრდნობით და არ ითვალისწინებს იმ დიაგნოზის მიღმის საჭიროებას. ამ ისწრება მიმდინარეობს უკვე და საპილოტო პროგრამა და გეგმები, რომელიც გულისხმობს სოციალურ მოდელზე გადასვლას და იგულისხმება, რომ აქ აი მეტო ჯანმრთელების მდგომარეობა უნდა შეფასდეს უხეშად, რომ ვთქვათ ადამიანი ამით საჭიროებები თუ რა საჭიროებები აქვს მას მისი შეზღუდული შესაძლებლობებიდან გამომდინარე და ხდება სხვადასხვა რისკები, შეფასება სოციალური კითხვარებია და ასე შემდეგ, რაც უფრო პროგრესული წინადადგმული ნაბიჯია რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა რამინ, რომ იყავით ჩვენთან. ჩვენ ვიყავით თავის სივრცეში, როგორც ნახეთ და მოისმინეთ, ძალიან ბევრი გამოწვევა და ბარიერი არსებობს შეფუსებლებს ქონე პირთათვის ჩვენ სახელმწიფოში და ბუნებრივია იცნობა რაღაც ნაბიჯები, თუმცა ეს ნაბიჯები საკმარისი არ არის
და მნიშვნელოვანი რომ სახელმწიფოს კონს ერთიანი ფედერაციული პოლიტიკა, რადგან ნებისმიერი სივრცე უნდა იყოს აუცილებლად სამსაწომი თანაბრად საზოგადოების თითოეული წევრისთვის და მე ჩემშვიდობებით მაგას მარიამ როგორც გესმის ჩემე. მადლობა იოანე, მადლობა იმით რომ მშაობდი დევანდელი ეთერისთვის თავისუფალი სივრციდან ჩემი სტუმარი იყო ჩემი ჟურნალისტი სტუმრებთან ერთად სივრციდან რომელშიც სტუმრად ვიყავი. იოანე ბაკურაძე გულწრფელი შესაძლებლობის მქონე პირთა საჭიროებას და ასებულ რეალობაზე ის ორი სტუმარი რომელიც იოანეს ყავდა ალბათ ყველაზე კარგად იცნობს ჩვენს რეალობას ბაქოს რეალობას განსაკუთრებით სად ვიყავით სადაც ახლა და რა გვაკრია მოკლედ ამაზე ისაუბრეს სტუმრებმა ახლა კი უნდა ვაჩვენოთ ნაყურობას კიდევ ერთი ვიდეო ჩემი არქივიდან და ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი აი ამ თემაში არის მშობლების როლი და მშობლების არმი და სტერეოტიპები რაც არსებობს საზოგადოებაში როგორია მშობლობა ამ შემთხვევაში ყველაზე კარგად ისინი ხსნიან და როდის ნახოთ დათოს და დათოს დედის ერთობლივი ვიდეო ესე გავანთით მოკლედ ამ ვიდეოს და შემდეგ უკვე დავბრუნდეთ ოქეს Sedarım, şefo gümüşe tabi bir konu, Yunus Sedar, Tatuari Kostas Okuslu. Ben Sedar Tuali Şence, Yunus Kalk Olaz İstidenti. Ne vikari akar tanı ürpedem, kal sövüm ne gobaya. İmprosta Kapsoloşi, Sedar'ın bir sarı verin gibi kamu, Mesutya Gökmen Gerçikam Sabiyata, Sabiyat Sağlıkında აუტიზმის სისტემა. საქართველოს დაბრუნების შემდეგ თბილისში გააგრძელეთ რეაბილიტაცია. ამასთან შეიძლება რეაბილიტაცია ეწოდოს, იმიტომ რომ იმ დროს უკაც არსებობდა არანაირი სერვისები. მიღებლობას არ იყო იგივე ბახში, სკოლაში, მეცნიერული მიძინებული მოთხოვნით იყო რომ სკოლაში მასწავლო, ბახში შეგადგილას უარი გითხრეს. სკოლაში სიძვე პირობები იყო, დაცვის კლასელების პრობლემა არ ჰქონდა, წინ პრობლემამ ჰქონდა მაგრამ დიდი წინააღმდეგობა მაგრამ ისე ვცდილობდი ყველაფერს ისე ვაკეთებდი, რომ სახლის სკოლის გარეშე არ დავცემინიყო. ორ შაბათს სამშაბათს დავდივარ მისკალ კოლეჯში. იცით ორტევენა ფანდუზე დაკრა, სამი ყვას უნდა მოწონს სამ. დაახლოებული ამ კოლეჯს არ წოდები. მისკალ კოლეჯს გავშევი მოწონს სამ ბაღნები, ვიჩენ უზე სწავლობენ ყველა. იმ დროს მე ვერაფერს ვერ ხედავდი გარდა იმისა, რომ დათუნდა განვითარებულიყო გონებრივად და გონებრივი განვითარებით შემძნებით ზუგრი რამე დაგემართებია და უკან წასულიყო. სკოლაში ინდივიდუალური პროგრამები არ არსებობდა, ინდივიდუალური პროგრამის დაახლოებით შეიძლება ასე თქვა, შედგენა მიხდებოდა მე. სემინარი დაგამწვევს და სემინარის წესრები დაავდივარ საცხენოსნოში გიორგი ძინძიბარეთან შემოსნობაზე. მასშტაბის მსგავსი თერაპია. ფანდური დაგვრა პრემიის დაგვრა ასევე. მაწნაეს და შიდი პოლიტიკურ გარემოში. პროვიდა მეხმარება. ჩემი აქტიურობაც ნამდვილად ამას ემსახურება, რომ მინდა დავამსხვრიო ის სტიგმა და შეცვალოს ყველა მერთად მარტო მე რაღაცა ის საზოგადოებრივი დამოკიდებულება, რაც არსებობს შეზღუდული შესაძლებლობის პირობის მიმართ და ჩამოყალიბდეს ჩვენსაკი დამოკიდებულება. დედა, მამა, ჩავნა მეხმარებია იმაში, რომ მუსიკა კოლეჯში დაიწყო სწავლა, შეანდა მეგობრებთან და ურთიერთობა. შეგვიძლია მე კარგი მოვალე ხოლმე მქონდეს. ახლა უამრავი სოლისტები არსებობს. ხოლმის საწოდომობა, თუნდაც ისო სკოლაში ბავშვები დადიან მშობლის გარეშე, ეს ძალიან დიდი მიღწევა. დასასრულ სკოლაში ესწავლა 14 წელი მე მასთან ერთად დავდიოდი. არანაირი რეაბილიტაციის ცენტრები არ არსებობდა. რეაბილიტაცია კიდევ სკოლიდან დამეწყო, როგორ დამეწყო, ეს ჩემთვის ძალიან გაურკვეველი იყო, თითქმის არც ინტერნეტი არ იყო იმ პერიოდში. ამიტომ აი ეს მაგდება მოთხოვეს რომ ასწავლიდით მე დასწოდა თამუნა ჩემი ჯახი რესურსია შეგვიძლია სპექტაკლის შეგვიძლია დაგვედგა და როლები დაგვენაწილები რომ ეს დასწოდით დასაგები ყოფილი იყო და რა რამდენი მეთოდი შეიძლება ჩამოვთვალო რომელიც არც დამეკითხი არც გამიგია უბრალოდ მე თვითონ დაგმირდი ამაზე ეხლა იმდენი ინფორმაცია არსებობს თუნდაც ინტერნეტში მე ახალგაზრდა ჩემში რომ მე დაჯვარ სპორტზე ვარჯიშობ მარტი აპრილი მაისი სამი თვეები არის მე ახალგაზრდა ჩემში დავდივარ
მეტაცე ფსიქოლოგთან ფსიქოლოგ საათი მოდეს მეტაცე და იქ ვესწრები მალმარე ფსიქოლოგი ახალგაზრდა კურსში. საკმაოდ ბევრი უნარები აქვს დასაც, მაგრამ არ არის გარემო ისეთი, რომელიც თვითონ გამოავლენს მე საქმეშობ და ქეროასების გადამხებას. ძალიან კარგად ასრულებს თავის მოვალეობას, პასუხისმგებლობას, ხელფასის ჰქონდა. მაგრამ იმეც არ კარგა, ჩვენ ჯერ ვაპირებთ განვითარებას, კიდევ ვცდილობთ განვითარებას და დასაქმება რა თქმა უნდა ჩვენი მიზანია და დამოუკიდებლობა. რამდენიმე დღის წინ იყო ჯანდაცვის სამინისტროში წასული, აუხსენისად უნდა მისულიყო, აი შეიძლება ეწვალა რაღაცა ვერ მიეგნო, მაგრამ მირჩენია უწვალო, ვიღაც ამ გაიცინო შეიძლება კიდე, მაგრამ მირჩენია მან მისი გზები იაროს, მისი სიწვალო და მე ყოველთვის მის გვერდზე აღიქნები და ამას წარმატებით ასრულებს და მაგარეს ყველაფერს ჩასეს დავავალეს ასრულებს წარმატებით. 13 წლის წელი სკოლის შემდგომი სერვისები ძალიან ნაკლებია, რეაბილიტაციის ერთ-ერთი პროგრამა ჯანდაცვის სამინისტროს მოზრდილთა რეაბილიტაცია, სადაც ფასირული იქნებოდა ფსიქოთერაპიის სულიყო, იქიდან გამომდინარე, რომ ფსიქოლოგია უფრო მნიშვნელოვანი და გადამწყვეტია აუტიზმის მქონე პირებისთვის. პროფესორის სასწავლებელში ამჟამად არსებული სპეციალობები, რაც არის საჭიროებაზე მორგებული აუტიზმის მქონე პირებზე, ასეთი არ არის. მე ვინდა მშობლებს მივმართო და საზოგადოებას მიუხედავად სოციალური სტატუსის, გარესრულობის, წარმომავლობის, ყველა ვართ სამყაროს შვილები და ვისწავლოთ ერთმანეთთან თანაცხოვრება. ასე რომ სოციალური შესაძლებლობის მქონე პირი ეს არ არის ტრაგედია და აქვს იგივე უფლებები, რაც დანარჩენ საზოგადოებას. ვიბრძოლოთ იმისთვის, რომ ესენი შეზღუდული შესაძლებლობის გამო მიღმარდა ჩვენ საზოგადოების მიღმა. ყველმა უნდა აღიაროს თავისი სტილი, მიიღოს ისეთი, როგორიც არის. ჩვენ თუ არ მივიღებთ ეს ისეთი, როგორიც არის, საზოგადოება არ მიიღებს. მე რომ არ მიმეღო დათო, არ მიიღებ და არავის. მე ვინდა დავიწყოს სამსახური და სწორი მეღონდა და შეექმნა ეს მიზნებმა, სამავე მიზნებმა. მარტო ვერაფერს ვერ შეძლებ და სახელმწიფო ანგარიშვალდებულია, რომ ეს ყველაფერი გააკეთო. არ გავჩობები და ვიბრძოლებ ყოველთვის ჩემი შვილის უფლებები, სადაც არის ყოველთვის მის გვერდზე ვიქნები. ჩვენ გაუბრუნდით ერთ-ერთი, ასეთ კიდევ ერთი ვიდეო. არიან მნიშვნელოვანი გზავნილები. დღემდე ჰეშტეგთან დაკავშირებით, დღეს 3 დეკემბერია, კიდევ ერთი წელი გავიდა, ესეთები საუბრობთ ამ საკითხზე და იმედია, რომ ცოტა უფრო სწრაფი ნავიგაციით განაგრძობთ ეს ქვეყანა ამ მხრივ ანიტარებას, რაც ისე მიგვიწვევს ამ სწრაფი ნავიგაციით, მაგრამ თუმცა ბოლო ვიდეოს გმირთავეს ეს ხოთ, რომ ჩვენ შეგვიძლია შევცვალოთ ჩვენ აუცილებლად შევცვლით. მოკლედ, ასეთ იყო დღევანდელი ჰეშტეგი. ჩვენ ხვალდაბრუნდებით ერთ-ერთი 13 საათის ჰეშტეგის დროა. მადლობა, რომ ვიყურეთ ნახვამდე. კარგად გიგზავნით.